აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროსა და ჩაჩავას კლინიკას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი აფხაზეთის ჯანდაცვის მინისტრმა ლაშა ქარდავამ და ჩაჩავას კლინიკის გენერალურმა დირექტორმა მარინა გელანტიამ მოაწერეს. მემორანდუმი ითვალისწინებს აქციის ფარგლებში აფხაზეთიდან დროებით დევნილი ქალბატონების უფასო გინეკოლოგიურ მომსახურებას, რომელსაც უზრუნველყოფს ჩაჩავას კლინიკის წამყვანი სპეციალისტები. აღნიშნული აქციები ხელს შეუწყობს ზოგიერთი პათოლოგიის დროულ გამოვლინებას და მათ პრევენციას. ჩაჩავას კლინიკასთან გავაფორმეთ მემორანდუმი, აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრო აქტიურად თანამშრომლობს წამყვან კლინიკებთან, რათა ჩვენმა დროებით დევნილმა მოსახლეობამ მიიღოს სხვადასხვა სახის სამედიცინო მომსახურებები. სიამოვნებით დავთანხმდით, მოგვეწერა ხელი ამ მემორანდუმს იმისთვის, რათა წამყვანი სპეციალისტების ჩართულობით მონაწილეობა მიგვეღო და მივიღებთ მონაწილეობას დევნილი ქალბატონების ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასებას და ზოგიერთი პათოლოგიის დროულ გამოვლინებას და მათი პრევენციისთვის საკითხების გათვალისწინებას.